ვიცხებ ნამუშევარს არა წინასწარ, რამდენჯერ დავიცხე წინასწარ, აი კარგად აწყობილი ნამუშევარი თავში, ერთი ვერ დავხატე. ის იქვე დამთავრდა ფიქსში და ამიტომ ჩემ თავს ხანდახან კი არ უგზალავ, მაგრამ უფრო მე თავისუფლება სტილოსთან ვაძლევ. ხელოვანი არის თავისუფალი. აი პირდაპირ პოლობის ნიშანი რო დავშვათ, ხელოვანი უდრის თავისუფლებას. პერიოდი მოდის და მერე მიდის. თავისი ჩემოდის პერიოდი და დავუშვათ მე ვიცი რომ აი ეს მოვარდისფრო ფერი მომიდა დავხატე 1 2 3 მე ხუთე სურათს ვეღარ დახატავ ერთი მარტივი მიზეზის გამო ის შენგან წავიდა. ეს არის შენი შინაგანი მდგომარეობა. პროცესში არ მახსოვს არაფერი. რაღაცით ის აგონიაში ყოფნას მაგონებს ხოლმე მუშაობის პროცესში, როცა აი არაფერი არ არის შენი რგოლი. ძალიან кай შეძლება. ეცით რა კარგია. შემოქმედისთვის მაინც ყველაზე მთავარი შემოქმედება. ყველაზე აუცილებელიც კი თქვენ წარმოგიდგენ, ახლა უცებ რო ფიქრობ ჩემი ცხოვრებიდან შემოქმედება გავიდეს. და დარჩე მე, ვინ მიქნები? არავინ. გავედი ბოლოს და რა ბედნიერი არ ამ აი ამ პროცესში ყოფნა ჩემთვის ყველაფერი ეს ოჯახიც არის, კონცერტიც არის, გამოფენაც არის, შვილებიც არის, ყველაფერია მეუღლე. მათთან ერთად ეს არსებობს. ბავშვობა იმდენად სასიამოვნოა ამის გახსენება, რომ საიდან ეს ნახატები რა არის, საიდან მოდის, რა გამახსოვდება. გამახსოვდება სახელოსნო, მამა მხატვარი იყო. ცნობილი 50-იანელთა თაობის წარმომადგენელი გახდა, სამწუხაროდ მე აღარ გაყვა მხატვრობას და მაქვს მხოლოდ რამოდენიმე მისი ნამუშევარი შემორჩენილი. როცა აი ამ გადასახედიდან უყურებ სუნი დამჭ. ზეთის საღებავი სუნი, რომელიც ეხლა თანამედროვე ტექნოლოგიებმა თითქმის გააქრეს და ალაგ-ალაგ არის შემორჩენილი. დიდი ნაწილი გატარებული მაქვს საბაშის რაიონში, პატარა ულამაზეს სოფელია ეწერი, სადაც ძალიან ბევრს ხატავთ. თუმცა როგორ დაიწყე ხატვა, ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ საერთოდ არ ვაპირებდი. დედაჩემმა ნიშნების პროცესს რო გადახედა, მესამე მეოთხედში, მაშინ მეოთხედებისგან შედგებოდა სასწავლო წელი, მერვე კლასე და მამა ჩემის ირონიით გადახედა ეს გვერდზე და ამისგან ხატვისგან დარაფერი არ გამოვა. ეს იყო განაჩენი. 1967 წელი. ეს წელია, როდესაც ჩავაბარი ნიკოლაძის სასწავლებელში და ფანტასტიკური პერიოდი დაიწყო. და დაიწყო პროფესიული სწავლება. პირველი მახსოვს მეგობრობა. დაიწყო მეგობრობა მხატვრებთან. მაშასე, გადასარევი პედაგოგები, ჩვენი ყმაწულკაცობა ნიკოლაძის სასწავლებელში და მზადება დიდი აკადემიისათვის. აი ეს კი იყო მართლა სერიოზული გამოცდა. 1983 წელი. აი ეს იყო ასე ვთქვათ ჩემი გაბედული გადაწყვეტილება და ზომა. მასალა უკვე იშოვება 80-იან წლებში და ისე გამიხარდა, ნუ ყვითელი ფერი და წითელი ეს იყო დეფიციტი. და რაღაცები რაც არ უნდა გაცდე და ირეალური იყო, მაინც უკავშირდები ამ ცხოვრების ამ ნაწილს, რომელიც ჩვენში ილექება, ოღონდ ის ილექება, რაც ჭირდება და უცნაურია. ეს გამოფენა მაინც არის ბოლო წლებში შესრულებული ნამუშევარი და საკუთარი თავის დანახვის საშუალება გაჩნდა. ჩვენ ფაქტიურად სახელოსნო გადმოვიტანეთ აი ამ ლამას სივრცეში. გამოფენა უცნაური სახელით არის ალბათ 3-2. მარტივი ახსნა აქვს ამას. ბოლო 3-2 წელიწადში შესრულებული ნამუშევრებია. მე მიყვარს ხოლმე, როდესაც რამოდენიმე ნაირი შავია ნახატში. ეს შეიძლება იყოს ფანქრით, შეიძლება იყოს აკრილით და შეიძლება იყოს საღებავით ხელით გადასმული და ისეთი სიმსუყე სიძლევა ხოლმე ზედაპირისას. ბავშვობაში ვხატავდი სკოლის რეულში ასე თვითფრინავს. და რა თქმა უნდა, ქონდა ვარსკვლავი და რაღაც. ესეთი დაკლა აქ აღარ მოუხდა ეს ვარსკვლავი და აი აქ ავიტანე მე ზემოთ. ჩემი ბავშვობის დროინდელი პარადის დეტალია ეს.
წარმოუდგენელია, რომ გრაფიკის გარეშე გაჩვენოთ ჩემი ნამუშევრები. იმიტომ რომ იქ არის ელემენტები, რომელიც გადადის შემდეგ ტილოებში. ანუ ეს არის ერთგვარი ძებნის პროცესი და ამავე დროს თავისუფლების გრაფიკა პატარა ზომის არის და ბევრ რამეს იტევს. ხასსაც, ფორმასაც, სისქესაც, ყველაფერს. ანუ ერთგვარი შესამზადებელი პროცესია და თან ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ პირველად ათინათში გაჩვენებთ ჩემს წიგნს. ეს წიგნი, რომელიც სულ რამოდენიმე წიგნი მაქვს, მაგრამ ჩემთვის ძალიან საინტერესო გამოვიდა ამდაგვარ ცოტა ნაიური, ცოტა ბავშვური, ცოტა ხაზით გატაცება, ცოტა რა ვიცი რა ფერწერული ელემენტები. ძველი ალბომი არის, ძველი ალბომი. იმას თავისი ისტორია ჰქონდა და მე ვცადე ამ ისტორიაში შესვლა. გია გუგუშვილი ქართული თანამედროვე მხატვრობის ერთ-ერთი გამორჩეული, ძალიან მნიშვნელოვანი წარმომადგენელი, ძალიან თვითმყოფადი მხატვარი. გია ეკუთვნის ეგრეთ წოდებულ 80-იანელთა თაობას. ეს თაობა, როგორც ცნობილია, ძალიან მნიშვნელოვანია ქართული თანამედროვე ხელოვნებისთვის, რადგანაც მათ ძალიან არსებითი გარდატეხა მოახდინეს ზოგადად ქართული ხელოვნების განვითარების თვალსაზრისით. ერთ მეტყოლება შეიძლება ითქვას აქ ერთ-ერთი წამყვანი იმპულსია, ასე ვთქვათ, რომელიც შთაბეჭდილებას ახდენს მაყურებელზე. ეს არის მხატვრობა, რომელსაც შეგიძლია დიდხანს უყურო, რომელიც თვალს იამონებს. შეიძლება ითქვას გარკვეულწილად ეს მედიტაციური აბსტრაქციაა. იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც აი აქ ჩდება რაღაცა გარკვეული პატარა ფიგურები, ან ფიგურატიული, ასე ვთქვათ, გამოსახულებები, ეს არის მინიშნება, რომელიც რაღაც კონკრეტულ შინაარსზე კი არ მიგვითითებს, არამედ უბრალოდ მინიშნება, რომელსაც ზოგჯერ სიმბოლური დატვირთვაც აქვს. მაგრამ თითქოს მხატვარი აი ბოლომდე არ ხსნის კარც, თუ შეიძლება ითქვას, ბოლომდე მაყურებელს არ უხსნის თავის სათქმელს, არამედ აძლევს, ასე ვთქვათ, ასოციაციის, დაფიქრების, აზროვნების, ან უბრალოდ აი ესეთი კბოობის თუ მედიტაციის საშუალებას. ანუ ეს ზედაპირები არის დაკაწრული, ნაჩხაპნი, რაც კიდევ დამატებით ექსპრესიულობას, გამომსახველობას სცენს ამ ნამუშევრებს. და რა საწყისი არის ყოველთვის აი ესეთი თითქოს ბავშვური ნახატი, ნაივური ხელოვნება, ნაკაწრი, ასე ვთქვათ, რომელიც შეიძლება ჩვენ გარშემო შეგხვდეს კედელზე, რაღაცა გრაფიტის მსგავსი. ჩემი მოსვლა სამხატვრო აკადემიაში ძალიან საინტერესო დაიწყო რამე, თუ ეს იყო გუნდი, რომელმაც მთხოვა მოსვლა. ჩემთვის მოულოდნელად და ძალიან საინტერესოდ. ვიფიქრე, რომ ძალიან ბევრ დროს დავკარგავ, იმიტომ რომ მე მაინც მხატვარი ვარ, ბევრი დრო მჭირდება, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ასე სულაც არ არის. თაობა, რომელიც ახლა მოდის, იმდენად შემოქმედებითად აზროვნებს, რომ მას, ასე ვთქვათ, მხოლოდ აკი აღარა ინტერესებს ესეთი კლასიკური გაგებით სტუდირების პროცესი, არამედ ის უკვე შემოქმედებითად აზროვნებს და ჩემი და ამ სტუდენტების ურთიერთობა აღმოჩნდა ძალიან თანხმედრილი. და ამიტომ მე აკადემიაში დროს კი არ კარგავ, მე აკადემიაში დროს მეც ხარჯავ შემოქმედებითად, მათთან ერთად ნააზრებს, გულისხმობ და შემდეგ, როდესაც მივდივარ სახელოსნოში, ეს ერთგვარი პროცესის გაგრძელებაა. ანუ აკადემია არა როგორც ხელის შემშლელი, არამედ აკადემია ქსოვილი, სადაც თავი და მოლოდნი შემოქმედებაში. 1971 წელს იყო გაშლილი სარემონტო, ასე ვთქვათ, კიბეები და მე ვიყავი პირველ კურსელი სტუდენტი. და მოვედი, რესტავრაცია დაიწყო მაშინ პირველი სამხატვრო აკადემიაში და მე მოვედი, აი აქ რესტავრაციის პრაქტიკა უნდა გამევლო აი ამ წერზე. დაახლოებით აი ეს მონაკვეთია. გადის 50 წელი და მე უკვე რექტორის სტატუსით ვამთავრებ აი ამ წყინვალე სასახლის რესტავრაციას და მთლიანად აღდგენას. ზუსტად 50 წელი გავიდა ბატონებო. საერთოდ მე მიყვარს ამ აზიური და ცოტა აღმოსავლური ელემენტების შემოსვლა და მინდა გაჩვენოთ ერთი ჩემი პატარა წიგნი,
სადაც აი ეს პატარა ისეთი გამოძახილიც თითქოს არის და ეს რაღაცა ჩემი ხელით შექმნილია. ეს არის ჩვეულებრივი ზეთის ფერწერა თავისი სქელი ჩანართებით. ეს აღმოსავლური მოტივი შეგრძადე. ამ თლიანად აი ამ ადგილს ალბათ ეხმიანება. და ეს მოტივები, რომელიც ამ წიგნშია მოცემული, შეიძლება ქვეცნობიერად მე არ მიფიქრია, მაგრამ ეს იყოს კიდეც გამოძახილი ამ დარბაზებიდან. ანუ აბრეშუმის გზაზე ჩვენ ახლა ვდგევართ და რაღაც წიგნის ეხმიანება. ხელოვანი ეკუთვნის ხელოვნებას. და ხელოვნება ეკუთვნის ხელოვანს. სხვა არ მესმის. ხელოვნება ეკუთვნის ხალხს. რა თქმა უნდა ეკუთვნის ხალხს ხელოვნება. ის შედაც ხალხის არის. ეს არის შენი მისია. თუ არ ახარ გულწრფელი, შენ უმისიო ხარ. რაღაც ახალი სიტყვა გამოგვივიდა უმისიო. ხო, ასე ვფიქრობ კი.